Data May, Mary Janey, Adamiani Gamura, Kalikata, Adamiani Amphibia, Chrichina, Kalamana da Postala, Ghrmam tsukharebiti utsqebian, rom gardaitsvala Adamiani oboba. Adamiani oboba ki ara, sheniqavi Adamiani siqvaruli, Adamiani gageba, Adamiani katsoba. Lagad dakhtodi korpusidan korpusze, da mokkhonda chventvis bednieriba, siqharuli და პიცა. მოგქონდა სიმშვიდე, სადაც შენიყავი გუზის გაფრენის ხმაც კი არ ისმოდა. არაფრის შიში არ გქონდა, დიხლაფოზის წინაშეც კი არ იხევდი უკან. ბობოქარი ცხოვრების წესი აირჩიე, როცა შეგეძლობ ბუნებაში გეცხოვრა და გეჭამა ფუტკარი და ბუზი. ცათამბჯენებს შორის ახლაც არის გაბმული შენი ქსელი, ჯეოსელი, თუ როგორ არი ეგა. დაგტოვე, მაგრამ შენ საქმეს აგრძელებენ ბეტმენი, სუპერმენი, კარმენი, სკეტმენი, ბოისტუმენი და ბარმენი. წერი იყავი, მაგრამ პარაზიტი არასოდეს ყოფილხარ. წერი ყოფილა ადამიანი. სუბუქი იყოს შენთვის აბლაბუდა.